ვლამო ჩაჩას ბონუს ჩელენჯი iPad-ით, ორი კულერის ორი გამარჯვებულის გამოვლენა და სავარაუდო წლის ბოლო გათამაშება. ეს არის ის, რაც ამ ვიდეოში გველოდება. მოკლედ, სანამ უშუალოდ მაიმუნობებზე გადავიდოდე, მაგამდე შეგახსენებთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გაუზიაროთ ვიდეო თქვენს მეგობრებს. იმიტომ მომავალში უკეთესი მაიმუნობები შემოგთავაზობთ. რაც შეეხება გათამაშებას, იმიტომ გვეყოლება ამ ვიდეოში ორი გამარჯვებული, რომ იცი რა, უცებ ამას დავუხდით აგერ, იარაღი რა თქმა უნდა არა. შემაგრე. ხო და რაც შეეხება იმას, თუ რატო გვეყოლება დღევანდელ ვიდეოში ორი კულერის ორი გამარჯვებული, მიზეზი არის ის, რომ წინაზე ესე ვთქვათ, გამარჯვებული ვერ გამოვავლინეთ, სამი ადამიანის ვინაობა კი გავიგეთ, მაგრამ პირველი ვისთანაც უნდა წასულიყო კულერი, იმას პირობები არ ქონდა შესრულებული, დანარჩენი ორი კი არ შემეხმიანა, შესაბამისად ამ ვიდეოში გადმოვიდა წინა კულერიც და აქედან გამომდინარე თამაშდება ამ ვიდეოში ორი კულერი. მოკლედ, მაინც შეგახსენებთ, რომ ეს კულერები არის კულერი, რომელიც device აკლებს აირის დახმარებით, თავსებადია ნებისმიერ ტელეფონზე და მუშაობს როგორც ბატარეაზე, ასევე დენის წყაროზე, ეს მაინც რომ ვიცოდეთ, ხო და გამარჯვებულის ვინაობა ჯერ მე თვითონაც არ ვიცი რა თქმა უნდა. ვიდეოს დაახლოებით შუა ნაწილში ჩავსვავთ გამარჯვებულების ვინაობას, რომელსაც ამ ვიდეოს გადაღების შემდეგ გავარკვევ. ხო და ეგ არის და ეგ რა. რაც შეეხება ეხლა გათამაშებას, გათამაშების სპონსორი არის ონლაინ მაღაზია Techax-ი. Techax-ში თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა გეიმინგ აქსესუარები, ეს იქნება უკეთესი, ესე ვთქვათ, ქულერები, ტრიგერები, ყურსასმენები და მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა, მათ შორის სათითეები და ხელთათვანები, რომლის დახმარებითაც ზამთარში ხელთათვანის მოხსნის გარეშე შეგიძლიათ, ესე ვთქვათ, სენსორზე იჩალიჩოთ რაღაცეები, რო არ გაგეყინოთ ხელები, ხო და ნუ რავი რა, ესეთ მრავალფეროვან არჩევანს გთავაზობთ ტელეფონისთვის, ასევე PC-ისთვის გვექნება ყოველ შემთხვევაში ვეცდებით რომ გვქონდეს მომავალში რაღაცეები, ნუ აქამდე კი გვქონია, მაგრამ ეხლა მარაგი აღარ არის, შესაბამისად ამ მომენტისთვის აღარ გვაქვს. მოკლედ, ვისაც დაგაინტერესებთ სხვადასხვა გეიმინგ აქსესუარი, მათ შორის უკვე ჩამოთვლილები, შეგიძლიათ აგეთ QR კოდი გადახვიდეთ Techax-ის Instagram-ზე, შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი და შეიძინოთ. თუ QR კოდი არ მოგწონთ, მაშინ ლინკი იქნება აღწერაში, გადადით, შეათვალიერეთ და დანარჩენი უკვე თქვენ იცით. Techax-ი მაქსიმალურად დაგეხმარებათ, რომ გახადოთ გეიმინგი უფრო სასიამოვნო. ძალზედ სასიამოვნო იყო, მაგრამ აქ რო კაცი ჩამოხდა, ეგ აღარ ჩანს და არ ვიცი სად წავიდა. ერთი მანქანით წავიდა, მეორე აზზე არ ვარ სად არის. ხო, მოკლედ მანქანის წასაღებად, ოპა, დავინახე. მანქანის ასაღებად მოვედი და ტიპმა დამიშვა რა. გული გამისკდა, თამარ რო ხედავდი საიდან ესროლა. და გავუშვე სადღაც ფლეარი და მაგაზე მოვდივარ. სვენი უნდა ჩავხსნა, თორემ მერე პრობლემებს შემიქმნიან და ბტრ-ს მე დავითრევ რომ რამე აჰა, უკვე ერთი დავუთრევიათ. მეორე რატოა ჩუმად? მეორე ბტრ-ში ზის ხო ალბათ? მოგეტყიდის სატანა? მეორესაც მივხედავ, მოცადე. ვა, აქ არ ზის ბიჭო, აბა სადაა? მიღა დავადე მე. მეორე სირი სადაა? თუ ორი ფლეარი ქონდა. შეიძლება ხო, ორი ფლეარი ქონდა და ერთი ზონაში გავუშვა, ერთი ზონის გარეთ. იდიოტი. როგორ მეწყინა? ფლეარის სუნი ეცათ და დამადგნე. ერთი ბაგი მოვიდა აქ სადღაც, სავარაუდოდ გაჩერდა. ნახოთ. აი რა წასულა. აი ამ ფლეარის გალოცვა ეხა ადრე არის აქ შეიძლება მიმალავლები იყვნენ სადღაც, ასე რომ რო ჩაქვრება და ზონაც რო გადაივლის, მერე გავულოთავ. მოკლედ ეხა აგიხსნით აქ რა სიტუაცია იქნება, ვინაიდან და რადგანაც ბტრ-ი მყავს, ეს უნდა გამოვიყენო მაქსიმალურად, ბენზინი საბარგულში მიდია ორი ცალი და ხო, მეტები მაქვს როგორც ჩანს დასათრევი, კაი დავითრევ მაგას, ხო და ცოტა პასიური თამაში უნდა ვითამაშო და სანამ ამიფეთქებენ ამას, მაგამდე უნდა გამოვიყენო. შეიძლება საერთოდ არც ამიფეთქონ, მაგრამ მაინც ხო და ვნახოთ რა. თიმაფებს არ ვიცი როგორ გადავურჩები, მაგრამ ვნახოთ რა გამოვა, ესე ცოტა განსხვავებული იქნება, იმიტომ რომ მე მგონი არც ერთ ვიდეოში ბტრ-ით არ ყოფილვარ და. გავტესტოთ რა შეგვიძლია ბეტერი, იცი. აგე ესე ჩვენი ლამაზმანი პერსონაჟი. ნუ მარტო თვალები რო ჩანს ცოტა სხვა ვაიბები მოაქვს, მაგრამ კაი, ეგ არ არის. მოდი ეხა მე ამას ავიღებ. დავეშვათ. და ერთი BTR-ი მოდის ეგ. და ხალხს ეს შინია ეხა თიმაფი არისო და ამათმა კი არ იციან რომ პირველი ამათ გავაზრობ სახეს. შანსი როგორც კი მომეცენ. უცებ გამოვავლინოთ გამარჯვებულის ვინაობა, გავიგოთ რომელ ორ ადამიანს გადაეცემა ქულერი და რომელ მესამე ადამიანს ექნება პოტენციური შანსი იმის, რომ გაჯიბოს ქულერი. მოკლედ, დავეშვით. უცებ გამოვავლინოთ გამარჯვებული, ვიდეოს ლინკი დავაკოპიროთ, გადავიდეთ რანდომაიზერში, აქ ჩავსვათ ვიდეოს ლინკი და გავფილტროთ კომენტარები, ნუ აქ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, მე მგონი, ხო? კი ბატონო, არანაირი keyword-ი არ გვაქვს. სულ არის 52 კომენტარი. ხო, ნუ რაც არათემატური კომენტარი იქნება, ვფიქრობ, რომ ისინი არ მონაწილეობენ გათამაშებაში, ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრია ესეთი, იმიტომ რომ ძალიან რთულია ეხა ზოგი აბსოლუტურად სხვა რამეს კითხულობს და ვფიქრობ, რომ იმას სულ არ აინტერესებს გათამაშება და უბრალოდ იმიტომ წერს კომენტარს, რომ რაღაცა სხვა აინტერესებს და არა გათამაშება და ნუ იმედი არ ვცდები და იმედია მეთანხმებით. კაი, მოკლედ გამოვავლინოთ პირველი გამარჯვებული და გავიგოთ ვის გადაეცემა პირველი ქულერი. Pick a winner და ეს არის ნიკაო, წარმატებებიო და წარმატებებმა გაუმართლა კიდევაც ნიკას. ნიკა აუცილებლად შეგვეხმიანე Instagram-ზე, გინდ ტექაქსის, გინდ მათე აქოს Instagram-ზე და თუ ყველა წესი და პირობა გაქვს შესრულებული, ქულერი შენთან წამოვა. ეხლა მეორე ადამიანი გვჭირდება. ეს არის ჭულუხა ბებერა, იმედია სწორად ვკითხულობ სახელს, წარმატებები ყველასო და ნიკასაც გაუმართლა ამ წარმატებების სურვილება სხვისთვის, ნუ თვითონ მოიგო აგერ მეორე ქულერი, იმედია ნიკასაც შესრულებული აქვს და თავის დაწყობების მიზნით გვჭირდება მესამე ადამიანი, pick a winner, ჰაიზენბერგიო, რომელ რეგიონზე უნდა დავაყენო, რომ გავათამაშო, რომ ვითამაშოო და ხო, ნუ ეს კომენტარი სავარაუდოდ გათამაშებაში არ მონაწილეობს და მოდი მეოთხე ადამიანიც გამოვავლინოთ. და ოპა, წარმატებები სულ ყველასო ლუკა ნომერ 1 გვეუბნება ამას. მოკლედ, ჰაიზენბერგაც მაინც შეგვეხმიანოს თუ მონაწილეობდა გათამაშებაში, მაგრამ ვფიქრობ, რომ არ მონაწილეობდა. პირველი ორი აუცილებლად უნდა შეგვეხმიანოთ, რომ გავარკვიოთ რაღაცა დეტალები და თუ ყველაფერი რიგზე არის, გადმოგცეთ პრიზი. ლუკა, შენც აუცილებლად უნდა შეგვეხმიანო, იმიტომ რომ შეიძლება ამ ორიდან რომელიღაცას არ ქონდეს პირობა შესრულებული და შენთან წამოვა ეს ქულერი. მოკლედ, ეხლა გავაგრძელოთ ვიდეოს ყურება. ოპა, გამარჯვებულებს გილოცავთ გამარჯვებას, ესეთი ქაოსი გვაქვს ეხლა ჩვენ აქ. ხო და მოკლედ, იმ სამმა ადამიანმა, ის სამი ადამიანი აუცილებლად შემეხმიანეთ, ვინც რენდომაიზერით ამოვარდით. პირველ ორს გადმოგეცემათ ქულერი იმ შემთხვევაში თუ პირობები გაქვთ შესრულებული და მესამეს გადაეცემა იმ შემთხვევაში თუ რომელიმე ერთს მაინც არა აქვს შესრულებული და რა თქმა უნდა თვითონ უნდა ქონდეს შესრულებული. მოკლედ, შემეხმიანეთ Instagram-ზე, გინდ ტექაქსის Instagram-ზე, გინდ ჩემ Instagram-ზე, სულ ერთია, ასე რომ მთავარია რომ შემეხმიანოთ და აქ გვაქვს ესეთი situation-ი, სიმონ, რომ ყველგან BTR-ი დარბის, ყველგან ვიღაცა არის. პიზდუ. ამას გავიგდე. ახლა მთავარია მე არ მივყვე ამას. ამ თამაშიდან ფლეარები არის უეჭველი ამოსაღები რა. იმენა დედა აქ თამაშ ნატირები. უეჭველი ამოსაღებია აქედან ფლეარი. უეჭველი. იდიოტი თავი მოიკლა ზარ. მოკლედ 1 2 3 სმოუქების უკან მეოთხე, მეხუთე, მე. როცა რამდენი BTR-ია შეხედეთ. ფლეარი ამიტომ არის საერთოდ ამოსაღები ამ თამაშიდან რა. დაჟე BTR-ში ვზივარ და მე ვიძახი ეგრეთ სიმონ, რომ ამოიღეთ ეს დედაარღნიანი ფლეარები რა. ბონუსია ბოლო-ბოლო, ბონუსი, ანუ არ არის ჩვეულებრივი კლასიკის მატჩი. ოპა, ამას დავიჭერ ეხა სახეს გავბაძრობ. რა რა გეგონა რომ ცარიელი იყო? ეგრე გეგონა? რა ვიცი, აწი მე დავიდრევ ხოლმე ფლეარს, პროსტა შეხედე რა ხდება. 6 ქილი გავჯიბე. ოპა, ის ნაბოზდარი გადმოხდა გასაუბრად. 10 კაცი სად არის? რა, კაი, 700 კაცი აქ დგას, მაგრამ დანარჩენი. აი ის აგრესიულია ძალიან და მაგი მივხედავ მერე როცა ზონაში შემოვა. ანუ პროსტა შეხედეთ რა სიტუაციაა. აქეთ მანქანები. წეღან დაჟე სამი ბაგი ერთად მოძრაობდა. აქეთ ბაგები, აქეთ ბეტეერები, იმენა პიზდეცი ხდება თამაშში. რეისინგი არის იმენა ჩვეულებრივი. აი ამას სახეს გავაძრო. პროსტა სხვამ არ დამიშვას მაგის მეშინია, თორე ჩამოვხდები გროზას გადავატენი ამას. ამას ნახე რა უყვარდა. არა, არ გამოძრავდა ნაბოზრები. ესენი თიმავს ჩალიჩობენ უეჭველი თან. არა, არა შენ დედას. მართლა გინდა ეგ დარწმუნებული ხარ? აი, შენ ძმა რაღაცა ძალიან ცუდად მესვიდა. მოდი გარეჩ. კარგია, კარგია. იმან გამოიტყუა, მე მოვკალე. ეხლა ცოტა ტოპიც მინდა და ეგ არის. ოი შენ ნაბოზდარო, სადაც დაგიჭერ იქ სახეს გაგაძრო. პროსტა შეხედეთ რა ხდება. ბიჭო, ბენზინი რა მალე მთავრდება, ორჯერ ჩავასხი ბენზინი რა. მე ჭამს ბენზინს რა ხარ. ოუ, ნაბოზრები. რაღაცა მაგარი შეთეთრილია. არ გამჭედოთ, არ გამჭედოთ. კაროჩე, ბოლო ზონაში იწურება თამაშის ბედი რა. ბოლო ზონაში წყდება თამაშის ბედი. ის ამას აწუხებს. ამას ცოტა აქ დარჩენილი სიცოცხლე, პიზდუ არის. აუ, მოგიჭირა ლამაზო? უი, უი, რა დაენძრა ვიღაცას. მოვიგე. აუ ჩემი კა. ხო არ გადაო ბეტერით მოვიგე ბიჭო. აუ ჩემი კაი ბეტერით მოვიგე. We are number one. მეხადავე აბა დავაი გაიჯაზეთ. ვა საღო იმენა საღო. კაი მოკლედ როგორც ჩანს ესეთი უცნაური და თან საინტერესო ვიდეო გამოვიდა. თუ მოგეწონა აუცილებლად უნდა დაალაიქო ეს ვიდეო. ხო, ნუ მოკლედ რაც შეეხება გათამაშებას, შემდეგ ვიდეოში ისევ გათამაშდება ქულერი, პირობები უცვლელი არის, უნდა გამოიწერო მათი აქოს YouTube არხი, ტექაქსის Instagram გვერდი, უნდა დაალაიქო ეს ვიდეო და ვიდეოს კომენტარებში უნდა დაწერო რამე ცენზურის ფარგლებში, ხო და გამარჯვებულებს კიდევ ერთხელ გილოცავთ, შემეხვიანეთ აუცილებლად Instagram-ზე, ვისაც გეიმინგ აქსესუარების შეძენა გინდათ მოგვწერეთ Instagram-ზე, ტექაქს ქვედატირია. მოკლედ შევხვდებით ვიდეოში, აბა ჰეთ, აბა ხოთი, ჩაო.